Кашури сарчевно салко комиссии წარმომადგენლებმა ვისაუბრებით ამომრჩევლებს ფარგლებში მოსახლეობასთან პირველი შეხვედრა გამართეს. Кашурала ამომრჩევლებს საარჩევნო კომისიების წარმომადგენლები და პროექტის მუხალისეები შეხვდა, რომლებმაც 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნების და საარჩევნო ადმინისტრაციის შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. Დაურიგეს საინფორმაციო ბარათები. Თვითმმართველობის არჩევნების შესახებ საკუთარი საარჩევნო უფლებების თაობაზე გაესაუბრნენ და მათი მოსაზრებები გაიზიარეს. Ეს არის საარჩევნო ადმინისტრაციის ახალი ინიციატივა, რომლის ფარგლებშიც გასვლითი შეხვედრები ეტაპობრივად გაიმართება. Ჩვენ საზოგადოებაში შეხვედრები დავგეგმეთ, ვინაიდან უფრო ახლოს გავასწრეთ ჩვენი საქმიანობა ხაშურელ ამომრჩევლებს და ვესაუბროთ იმ სიახლეების შესახებ, რაც იგეგმება ზოგადად საარჩევნო ადმინისტრაციაში. Ასევე ჩვენ ვიცით, რომ 2017 წლის ოქტომბერში იმართება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. Ჩვენ გვინდა, რომ ინფორმირებული გავხადოთ ჩვენი ამომრჩეველი და უფრო ახლოს გავაცნოთ ჩვენი საქმიანობის შესახებ და ასევე იმ თანამედროვე ტექნოლოგიების შესახებ, რაც დაინერგა CSKO-ში. Ძალიან ბევრ ამას აკეთებს CSKO იმისთვის, რომ ყოველი არჩევნები იყოს იმაზე უკეთესი, ვიდრე იყო წინა და მე ერთ-ერთი გულშემატკივარი ვარ CSKO-ში. Ჩვენ ვაწვდეთ სრულ ინფორმაციას მათი უფლებების შესახებ, როგორ დარეგისტრირდნენ კანდიდატად, მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, გახდნენ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები. ამომწურავ ინფორმაციას ვაწვდეთ საარჩევნო პროცესების შესახებ, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიაში გამართება შეხვედრები, სადაც უფრო დეტალურად შეგვეძლება გავცეთ კითხვებს პასუხი მათთვის საინტერესო საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით დასმულ კითხვებზე.